ასე, მივდივართ იუსკიში. კი, ხელში იყოს, კაი. აქეთ შუაღამისას მივდივართ, იმიტომ რომ აქამდე ვერ წავედით. შეუშვი ბავშვი. მამა! აუ. რა დევს? Mama. Please. It's our turn. ნელა, ნელა. თვითონ შევა. ხელით აყვანე, რა უნდა ამხელა აქ არის. რა კარგია. მადლობა, წამოიღო ჩემთვის. რა გინდა, განებ ეხლა ბავშვ თავი, ჩემი მანქანა დაე დაამტვრიოს. შენ ხო სულ ტვინს უჭამ ხოლმე, რომ ისა, ფეხი არ მიადო, ჰაი ჰაი, მიადო სადაც უნდა. დაანებე თავი ბავშვს. აჰა. ემამ წამოიღო ტოფიტა. თავისთვისაც წამოიღო. აი, თვითონაც აქვს საჩვენე. და ჩემთვისაც კი. ჭამოთ. ვჭამოთ ორი გოგოებიო და რომ ჩვენ გზაში გვეჭამა, იმიტომ წამოიღო. მე და ევას რომ გვეჭამა გზაში, არ მიზდება ჩემი გოგო ყარალიყო. ეს არ აუ გაგიქცნა? აი ესე. მივიცე ევას? რატო არ უნდა მისცე? ვი, ჟანეტა ეს უზარმ მე ვჭამ. ხო. აი. ჭამე. კი, ვჭამე, რა გემრიელია. ჭამე. ო, უკვე მეფშუხე. ჩამოწი ის. რა ყენე? იამი. აუ აქ რა ანათებს კაცო? და იამია. მე რუჩნიკი დაწი. უკვე ხო არ არის მანქანა. არა, რა ის არ ისთვის გაქვს ის. ხელი დავმარე, მაინც შენ კითხე. ყველა სარკეში ვხედავ, რომ არავინ არა. ფასდაკლება იყო ხალხო 70%-იანი. თუ დარჩა რამე საერთოდ არ ვიცი. მგონი 1000-მდე არიან და ღია უნდა იყოს. ცელი კარტოფილი ხო არ მიგდევს კაცო? აჰა, რა მე? ტოფიტა მიგდევს. აა, ბაზარ ხო, დარჩა რა. მოკედე მამა. მოდი. ე, წავედით! წავიდეთ, წავიდეთ. აუ, რა გემრიელი ყოფილა ეს ორენჯ. ორენჯ. მომეწონა, მე ხო მიყვარს მჟავე. მჟავე. და რას უყვარს მჟავე? მჟავე. შენ მჟავე გიყვარს? კი, მე მიყვარს მჟავე. ნელა, კაცო. ნუ, კატა იყო. კატა იყო, კი. კატა რომ მოდის ფრთხილად უნდა წავიდეს ადამიანი, რომ კატას არ დაეჯახოს. იცოდი? აქედან მე დავჯდებით, ხო, იქიდან შენ დაჯექიდი, ხო, იგას უთხარი. ეხლა გადაგქრთავთ, რომ გზას უყუროთ, მოიცა? აჰა, წავიდა ჩვენი დანგრეული ეზო. აუ ეს ზურგი კაროჩე. კი ვა? ამ დანგრეულ გზაზე და თან ძღოლით ისეთია. მოკეტე! არ დაგინდობს ერთი წუთი. სად მიდიხარ კაცო? არ მინდა და იქ გარაჟში უნდა ნელა, ნელა. ჩემ მანქანას უნდა გარაჟი. ეხლა ბუგაროკებზე წარმომიდგენია ჩემი იკა ზურგის ტკივა ხალხო. წუხელ გუშინ დაარტყა ზურგმა და. და მართლა საკმაოდ ზურგთან ერთად. რა? ასაკი. რა დროს ასაკია ჯერ? ხო, ეხლა ყველა შენი ხნის სხვა არ იქნება. შენ ჩემი ხნის ხარ სხვათა შორის. როგორ ვარ შენი ხნის? აბა? შენზე უფროსი. სამი თვით? ხო, მერე სამ თვეში ნახე როგორ იქნები. აუ ღმერთო, კარგად მომყოფე. ღმერთო! აი მე დამწყევლა ტიპმა. სამ თვეში ნახე როგორ იქნები დამწყევლა. სამი თვის წინ ვიყავი იმენა აი ჩვილი ბავშვივით და უცებ. დამწყევლა ტიპმა. აუ დაგწყევ არა ხუმრობ დაგწყევ რა. რა ენა აქ სამ თვეში ნახე როგორ იქნებიო. ძალიან კარგადაც ვიქნები. ყველა შენი ხნის არ იქნება. ო ძალიან კომფორტულად ატარებ ეხლა. აუ გადი რა, დამანებე თავი, როგორც ვატარებ, ისე ვატარებ. შენ ჩუმად დაჯექი, პასაჟირი ხარ თუ არა ჩამოგსვა. პირველ გამაყუჩებელი მომაკვდილ შემთხვევაში. არაფერს არ მოგაქვს, ტყუილია. ენის გვირშა ლიდონი. შენ ხარ ისა რა ქვია, მგზავრი და თან ეს ჯავე გიყვართ. კი, თან ეს ტაქსი არ არის და ვერც შეფასებას ვერ მიდიხარ დამიწერ. ხო იცი როგორ მიდიხარ? არა, ვაიმე დედა. როგორ მივდივარ? საით უნდა შევუხვიო? ეხლა ჩადი პირდაპირ ეს. იმენა პირდაპირ? აქ არ გაუხვიო. ქვემოთ ჩავიდა ხო, სადაც? ო, პირდაპირ წადი, პირდაპირ, პირდაპირ და მე გეტყვი როგორ. აიმე. ვერ მოვასწრებ აქ. ზიარე პირდაპირ. ანუ ეხლა 9 საათი მე დაიწყო. გავყურე ასხამს. ხო და გამოიღვიძე. კაი და მეყოფა. თუ ჭყიანია ძალიან არ ჩანს არაფერი. ეს ჩისტი დერექი იყიდე მერე. იყიდე მოგცემ ფულს. არ კაი, კაი, აზი რა იყო კაცი. არ წმინდას ნახე, აი არ წმინდა. გაშრება რა უშავს და სუფთა იქნება. იქ იხედება, ხედავ რამეს? მე კი. ასხამზე ეს მანქანა იმენა არის ლეგენდა, კან ძინავს, კან იღვიძებს. აი ასაკში რო შედის კაცი იგრე. ესე რა კარგად გამოვიდა ის ნაპორი. აბა, ეგრე არასდროს გამოსულა ეგრე კარგად. გაინი აბა. გადა. არა და შენია. ამ დაბას რა მათი თავი. უ. უ. ეს რას აკეთებს ვაფშე გეხვეწები? ხი რა დავრჩი ამაღა. ეს რა საშვება? შენ ეგ თქვი. აი ეს ამხელა ჯიპი. ააღებენ. ნელა კაცო, ნელა ღამე გივლია საერთოდ? კი. ესე იგი, ვისაც ღამე არ უვლია, რო იცოდეთ ხალხო, არ უნდა იაროთ არასდროს. და ესე მიიღებთ გამოცდილებას. რატომ მივატოვე მე ღამე სიარული? მიატოვე. მე ეხლა კი არ ვტაქსაო. სწორედ რა, თორე განა ვერ დავდივარ. ეხლა მე არ ვტაქსაო კიდე. ხოლმე ეხლა შენ კონკრეტულად ერთ ადგილზე მიდიხარ და ეგ არაა პრობლემა. პირდაპირ წადი კიდე აქაც არ გაუხვიო. კითხე. კი. ა შენც მოდიხარო ევას რო ხო უთხარი შენ ეგრე მესმოდა მე მგონი. ხო. და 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 და. ხო. კი, ეგრე. ეს რა არის? ეს მაღაზიაში ნიშნებია და მაღაზია პირდაპირ. მწვანე აინთო, ევა, უნდა გავიდე. ეხლა მწვანე რო აინთება, უნდა წავიდეთ. კი. აი ეს მანქანის მწვანეა. ადამიანის მწვანეც არის მანქანის მწვანეც არის. ხო, ორივე არსებობს. ხა ჩვენ დიდ მაღაზიაში მივდივართ. კი. თეფში უნდა ვიყიდოთ ლამაზი. ოი, მე გააქტიურდა ზურგი. თეფში კი. ზურგი გამიაქტიურდა. გაგიაქტიურდა ზურგი? გამიაქტიურდა. კი. გამოდის ეს შედის. შედის თუ რა რა შვება მე მე აქედან ვერც ვხედავ წესი რა და უკანა სიდენიას და მზივარ და ო, ამა რა ქნა? არ ჩანს. შენ ბოლა. ლოგ პიცა. რას აკეთებ და კაცო? დე, პიცა. ჩემი რა. წყნარად რა გეხვეწები. რა ხვეწები არა ის კი. Yes. ვაფშე არ მიდი და ჩამოდე. მოგედე მამა. ჰა. მამა მოგედე. ჩამოდი თუ ესა ურა იმას. რა გადაუარე რა. ხო მერე რა ვქნა? ხო. ჩავა ფეხი წავარე ხარ სულ სახლში. მოგედე. ხო მაშინ ჩუმად იყავი. თუ გინდა დამსვი. დაგვსვი არა ეხა დაგაცვინე კიდე. ჩამოდი საქმე არა. თუ გინდა იქ მისვლა ასე თუ ავლი ვერ ვერ დავინახე! რა ვერ ძალით გავაკეთე, ვერ დავინახე. აა. რა როგორც ვინ არის ეს? ცოცხალი მინდა მისვლა თუ ვხედავდი და სპეციალურად გავაკეთე. გადაუარა რაღაც ის აქედან მეც ვერ მხედავ ვერაფერს. რაღაც კი არა ბარდიული იყო. ბარდიულიო მოუხვიე ეგრევე. ხო და ვაფშე ვერ ვხედავდი საერთოდ. შენი მანქანა ხო არ არის, რა გინდა? ხო არა, რა მინდა და ეხლა ჩემი მთავარია მანქანას არ გავეჯახე. ჩემი არა დანეწო უნდა კაცო. მთავარია მანქანას არ გავედე ეგრე. და ადამიანს. ჩემი მანქანით გავედე და დავლეწო რა, აი ძალით გავაკეთე? აი ვხედავდი და სპეციალურად გავედე. რა მინდოდა მეხოშებოდა. ოუ ჩემი მას ჩავარდა. ო. ნელა აქ, ნელა. მიდი, მიდი, მწვანე. ვიცი აქ ზებრა არა. ზებრა კი არა, მწვანეა კაცო, შენი. ვიცი, მაგრამ ნელა მივდივარ. ეგე ვერ დავინახე ის და იქნებ ადამიანიც ვერ დავინახო. მაგრამ მარჯვენა ზოლში გადადი აქეთ მერე და რა კაია რომ მანქანები ცოტაა. საწობი აღარა უკვე ჯობია იყოს. რატო? დიდხანს გინდა გზაში ყოფნა? დიდხანს არა. აქაც ბორდიურია. აუჩემი სად გადახტა? ცხენების რემა რო იყო ეგ მიმიქარა რა. თან უცებ ვერც მივხვდი რა იყო. იმენა გადაუვარა ერთი იგი კახეთის გზატკეცილზეც გააკეთე ხო გახსოვს? იქაც გადაახტი რაღაცა. ეხლა უფრო მეტად. ეხლა და მაცი კიდე არ ვიცი პროგრესი გაქვს? პროგრესი მაქვს, კი. მიდი, მიდი, მიდი. ის არის შენია, ის არის უყურე. აქაც ბორდიულია უცებ არ მომიხვევია. აუ გადი, უცებ არ მომიხვევია, ვერ დავინახე. აუ იქ რა აქ სადმე ბასი ხო არ არის? ბასი, აგე იქით არ გადახვიდე მარცხნივ მეტი. ყვითელ ხაზს ხო ხედავ? თუ მოიგავე. იმენა კარგი შე. მწვანე არა, მწვანეა? წითელია. ეხა ვერც ხედავ ნუ და იყავი თურმე. აქ ჩანს, იქ ნელო და ვერ დავინახე რა. იმენა შე აქეთ განათებულია ყველაფერს. იმედია საბურავს ბაბონი არა. არა აქვს? არ ვიცი ტანკის ვერ გადავიდო და იქ. მანქანა კი არა, რა ვიცი, რა თხა არის. აუ როგორ გავწარდი და დამიწყო აუ აუ იმენა რას წარმოვიდგომდი იქ? ანუ ბავშვზეც ეგრეა, რო გამწარდება, წაიქცევა, დაუწყარს ეს ჩხუბი. რას წარმოვიდგომდი? რა თქმია შენი ჩხუბი მაგ მომენტში? რას წარმოვიდგომდი იქ რო ავარდებოდი? მეც ვერ წარმოვიდგენდი, შენ კი არა. ძალიანაც რომ და შენ ჩემნაირი ფანტაზია არ გაქვს და მე რო ვერ წარმოვიდგენდი, შენ როგორ ძალიანაც რომ მოინდომა ვერ იზამ მაგას. ვინ არის? ეხა უნდა შევიცვალო ზოლი თუ არა? არ შეცვალე იარე ამ ზოლით გახვალ ხეივანზე ბოლომდე. იდექი ამ ზოლში. უიმე ჯანი. ევა გვიძავს? იქით არ გადახვიდე მეტი. ვერ ხედავ ასლაინ. რაში არ გადავიდე? რავი, რა დასული იყავი ფაქტიურად. ღამე რო არის ვერ ხედავ რა თან დახაზული. როგორ ვერ ვხედავ კაცო, აქ ჩანს. აქ ჩანს, როგორც. იქ არ ჩანდა და აქ ჩანს. აი, იმედია. იმედია რომ ჩანს. ხო? მშვიდობით შენ. წყნარად. ევა გძინ გვიძავს დე? გვიძავს? რა დააძინებს ბა, ვი არ. დაფრინავ ფაქტიურად ზემოთ. მოგეშინია დე? აუ, იმენა დააშინე ბავშვი, ნახე რა სახით ძის. წყნარად ძის ბავშვი, რა კი. დე, ყველაფერი კარგად არის. It's okay. ეხა მალე მივალთ. თეფშს ვიყიდით. მე მეცინი ეთინი ვარ. შენ იცინი ხარ? ოკეი, რა კარგია. ნელა გადადი მარჯვნივ, აი იქ აქ. ეთინი ვარ. ოკეი. ევა იცინის. მეც ვიცინი ვარ. აი ამ ეს მაინც ზოლი გეჭირვებს. ეს მე მომყვებოდა ეტყობა უნდა. აი მე ნახე რა ჩავაყენე. წამო. აი ეს არის იუსკი, დედიკო, უზარმაზარი. და მოვედით. რა ლამაზი საწოლია. ბატონო. აი რა კარგი. გიყვარს ფუმფულა, რა კარგი. აუ ეს რა კაი მაგიტო რა საყვარელია ნახე. მაგიტო. მაგი. აი აქ მინდა რომ ესენი დავათვალიერო. მე ევა მოიცა გეხვეწები და ჩემთან მოდი რა. ეს რა საყვარლობაა. ესენი ყველაფერი ძალიან მიყვარს. აღარ ჩამოვდივი. აი ამას აქვს აქცია, ეს იყო აქციაში. აი ეს იყო აქციაში. აა, სა ვარ ცხელი იპოვე? შენ ფინგი კიდე. ეს რა ლამაზია მერთ აბაზანის ლანგარი. ოიმე, ნელა, ნელა. ჩუმად იყავ. არა, არა, ჩუმად არ უნდა იყო, უბრალოდ ფრთხილად უნდა იყო. ხო. ფეხი წამომდე და კი ნაღამ წაიქეცი. ბაზანის თარო, ეს თაროებიც რა საყვარელებია. ისე წამს. რა ლამაზი სკამია. დეკორი. მოდი, წამო, ჭურჭელი ვნახოთ. ნახეთ რა სილამაზე ხალხო, უბრალოდ. ქედზე გააკეთე. რა ლამაზი, კი. მოდი, აბა. მოდი, აბა ვნახოთ. ესენი. ამას ესეთი რაღაცები მიყვარს, მაგრამ რა ცოტო ყავს ეგეთ რაღაცას, უბრალოდ შანსი არაა. შანსიც არ გაქვს. შანდალი, ესე ძალიან საყვარელობაა, აი ეს. მაგალითად. მოდიდე. ეს რა სილამაზეა. ესა ნახეთ რა სილამაზე. ღმერთო ჩემო. გაზაფხულის ყვავილები 35 ლარი და აუ რა ლამაზია ღმერთო. ესე აი ესეც რა ლამაზია. შემილია. ესეც. ესეც. ესეც ლამაზია. დედა გადამონტა. ხო? უნდა ჩადოს გული. ხო. პრინცესა უნდა. პრინცესა უნდა? ია. ნახე ეს რა საყვარელია. რომელი ფერი მინდა. მინდა. კაი იყოს და მერე ავიღებ. ფინქ უნდა? კი, ფინქ უნდა. წამოდი. მოდიო. ევა, მოდი. აი, ვაიმე, ვაიმე, არ გავაფრინო, ეს ნახეთ. ვაიმე, ამათი რაღაცები ძალიან მაქვს. ნახე იქ არა ჭიქა. არა ნახე, აი ფასი. კი პატარაა, მაგრამ ესეთი გახსოვს თოკომ რომ დაამტვრიე. რომ მქონდა. აი, ამ რაჯვირი? ამას აკოცე. აკოცე დედა. მე სიყვარული. წამია, ნინია. ნინია? ორეჩკინა. ეს? აი ესეთ რაღაცებს. აი ესეთ რაღაცებს რატომ ეკეტება? ეს უნდა ავიღოთ, ნახე პროსტო რა. აქ იქ არის? არა. უი, ესენიც რა, მაგრამ ეს უფრო ძვირი. აი ამაზე, ესეც ძალიან მინდა, მაგრამ მე მენონება, აი არ არის აქციით და. აი ესენია აქციით, ნახე უყურე, აი ეს. აი გამოიწი ევა, გამოიწი. ამას ბადალა. ნახე. იკა. შეხე, არ დაგივარდეს ევა რა, გთხოვ, გამოართვი, გამოართვი. ევა, რატო იღე? არა იყო, ევა არა იყო დედა, შეიძლება დაგივარდეს, შენ პატარა ხარ. აი ეს მომწონს. ძვირია. ძვირია? არა? 10.90 ერთ ჭიქაში არაა ძვირი. ძვირია, მაგრამ კაი რომელი ხო, ისე გაიკვირვა ძვირიაო. და რომელი ერთი წუთი დე, აი ეს, აი. ეს გინა? აი ეს. ნახე დედაკატეს. მოსწონს ყვავილი. დედაკატეს მოსწონს ყვავილი. კი, უნდა, უნდა. უნდა, იცი რა ლამაზია. ფრთხილად, ესენი არ ჩამოყაროდე. აი ეს. ფრთხილად გამოდი აქეთ, აქეთ გამოდი. შანდლები. აქ რა სხვა. საშობაო ლანგარი. ამას აქცია? რას? ხო. ძალიან ლამაზი. ფრთხილად, მოდი. აბა აქეთ რა ხდება? აბა. ჩემთვისო მომხმარებლებო, მაღაზია იუსკი იკეტება 20 წუთში, გთხოვთ მობრძანდით სალაროსთან. ოი, ოი. კეტებე. უი, კაკაშკა ეს. დედე ფუ. კი, დადე, დადე ეგ. ეს რა კაია. ეს რამდენიანია? აა, ერთიანი. თეთრეული მინდა. 20 წუთი გაქვს დრო. რა გვიან მოусულვართ? აჰა, წავედით ეხა სახლში, ვიყიდეთ რაღაცეები, აი ნიკას მოაქვს და სახლში რომ მივალთ, ყველაფერს გაჩვენებთ აუცილებლად. ჩემ ნამტყირავლებ ძვალებს არ გიმჩნევთ. აქ ფრთხილად და აი აქ ქეთი არ აწამოთ რა. ხო არ ეტყობა არაფერი. რავი, არაფერი არ ეტყობება, რა ვიცი. არ ეტყობა. მანქანა კი არა, კიბორგია. დაცვის არ უნდა. დათვს არ უნდა სკოლაში? არ გინდა დათვო სკოლაში? ტოპოტიპმა თქვა? მე უნდა გაიკეთო დედას. ნახე რა მაგარია. ავწიოთ? აი დედა ჩანდეს. ევა. ევა არა? შენ. ევა არ ჩანს. ევა არ ჩანს. არა. ევა დაიმალა. დაიმალა. ეხა წავალ სახლში ხალხო. აი ეს. ყიდვა კი არა იყო, იმიტომ რომ აი მე მეგონა ვნახე 12 10 საათამდე ვმუშაობთ 20 ხო და 10 საათამდე მუშაობს რომ ვნახე. თურმე მოლებში მუშაობს 10-მდე და ეს 9-მდე მუშაობს. იკეტებოდა ხალხო უკვე. კიდე კაი ცოტათი გვიან არ წამოვიდ, თორე დაკეტილი იქნებოდა რომ მოვიდოდი. მადლობა დედამაჩვი. დედამაჩვმა დაურეკა ხო ტოპოტიპს? სკოლაში დავიდე და რა მანქანებია. მანქანები მოდიან, ხო? მოდიან. მანქანები მოდიან. აი, ასე იქით ჩანს, გზა ჩანს, ნახე, ეგრე დავაყენე. დედა ჩანს ევა. დედა და ევა არ ჩანან. ხო? ავა მამა. ხო, მამაც არ ჩანს. გზა ჩანს. მივდივართ სახლში. სახლში. ხო. კი. ვაშა. ვაშა. აუ რა კაია, ღამე როა გზები თავისუფალია და უცებ კი. ხო, აბა აქ რიგი საათში მე გახარ რა. რამე გინდოდა სხვა კი? რა ვიცი, რაღაცა მინდოდა, მაგრამ ვერ მოვასწარე. რა უნდა? ვერ მოვასწარე. მე შევედი და ოთოჩი კეტებ. შევედი და გამოგვაგდე ისინი. აი 9-ზე იკეტება კაროჩე და აი ვის ნახევარზე უნდა გამოვხდი ერთი საათი რო გეყოფა. ანუ შიგნით ყოფნის ერთი საათი გეყოფა. ხო და 8:30-ზე გამოხვალ, 8-ზე მიხვალ. ნუ 8-ც არ გინდა 20 წუთში მიხვალ რა. ჩემი ანუ ისე უნდა გამოხვიდე ისეთ რომ საწოლში არ მოხვიდე. 8:30-ზე უნდა გამოხვიდე. ან 7-ზე. მათ 7 არა. ანუ ზემოთაც რო ახვიდე, იმოდიაო და ათვალიე რომ მე მიყვარს. ვაშე. მათ აუ მე მიყვარს ეგეთ ადგილში ისევ, ახლა ვერ მოვასწარი. რა მოვასწარი? არ დაგაცადე. გამოგვაგდი. მოდიალი არ დაგაცადე. არა. არა. და ფულის ფლანგული. არა, ფული გავფლანგე. ბოლო ჭიქა რო იყიდე, არ ვიცი მაგაში რა დაინახე რა. მე მიყვარს ეგეთი ჭიქები, ანუ ხელი რო არ აქვს რაღაცა ყავისთვის ეგეთი ჭიქები ძალიან. აი ჭიქა კი არა, აგურია იმე. აუ შენ არა იმო. <laughs> აგურია და მე ავიღებ. ის პატარა გაია. აუ პატარაზე გავგიჟდი, ისე მომეწონა. ყავის ჭიქა. ისე სხვათა შორის ხარისხიანებიც არის ბევრი. აი იუსკიში ყველაფერი რა ვიცი, მე რაც მიყიდია მომწონს. ზოგადად ხარისხი არის მან. სხვა იმეებთან შედარებით კი. შესამჩნევად. არის. ბატონო ხარისხები არის. კი. დაждდება არ არის 15 წუთში მან ხარ 15 წუთში საწოლი თუ არ არის. ეგრევე ჩამოხვალ. კი, აქვე. რა შეტყობინებები მომდის. აბა, ეხა აფთიაქში უნდა წავიდეთ და სანამ აფთიაქში წავალ, უნდა გაჩვენოთ რა ვიყიდე იუსკში. ასე. ჯერ მოდი ჭურჭელი გაჩვენოთ. აი მე ეხა ისეთი ჩაკარელი ლამეა, ნახეთ. ეს ნახეთ. ანუ რიკა დაუძიე. ანუ ნახეთ, მე ხო მიყვარს ხოლმე ეს ცოტ-ცოტა ჭამა რაღაცეების, მაგალითად თხილი და ეგეთ. ნახე რა სილამაზეა. შეხედეთ უბრალოდ. ვერ მოვასწარი ხალხო, კიდე მინდოდა ესეთი მეორე ყიდვა. მეთქი მერე ავიღებ, მაგრამ მერე დაიწყეს გამოცხადება, რომ ისაო, იკეტება მაღაზიაო და ვეღარ ჩამომივარდა თავიდან იმ წუთშივე. ეს მომეწონა მე ძალიან, იკას არ მოეწონა. ეხლა რატომ მომეწონა? მე მიყვარს ამ ფორმის ჭიქის, ამ ფორმის ჭიქები ყავისთვის ძალიან. თან თიხაა, ნახეთ. და თან ყური არა აქვს. ანუ მე ძალიან მიყვარს ესეთები. ხო და იკას არ ევასება. ხო და მე ვუთხარი შენ არა იყო მეთქი, ჩემი იყოს თქო მხოლოდ. ნახეთ რა კაია. აი ძალიან მიყვარს ესე რაღაც ზომად ეს. ეს აქ მოსაძრობი მოკლედ. აქციაში იყო ესეც და ესეც. Stop! აი მე ეს მომეწონა, ეს არ იყო აქციაში, მაგრამ ეს რო არ მეყიდა, მე არ ვიქნებოდი. ეს ნახეთ. ანუ არ ჩანს კიდე რა საყვარელია, დღისით უფრო გამოჩნდება ალბათ. ეს რა არის და? ჭიქა. ჩაის? ყავის. ჩაის. არაფერი ჩაის. და ეს? ეს პატარა ყავის ჭიქა. რა საყვარელობა. კიდე რა მომწონს? შემიდია. როგორც მაყურებელი მიყურე და ნახავ. ორი თეფში. ღია ფერის მინდოდა, მაგრამ ღია ფერისები აღარ იყო. ამიტომ ნაცრისფერი ავიღე ვგიჟდებოდი ყოველთვის ეს ხემზე, მეტი ფული რომ მქონდა, დიდებსაც ვიყიდი. აუ, არ ჩანს, ანუ წერტილები აქვს. აი. ნახე. შესაძნობია. როგორ მიყვარს თირამელი მათ. კატა, არ ჩამომაგდებინოთ და მე ვარ ესეთი. 6 ლარად იყო ესენი. ის თეთრი ფერისა არ იყო საერთოდ, რომელიც მინდოდა რომ მეყიდა, რომლისთვისაც წავედი, ის არ იყო. ესე. ნუ აყვირავ ბავშვს! და ეს. ეს იყო 70% ამ ფასდაკლებაში. კოტონის არის. ოღონდ, ნახე პრობლემა რა არის? ერთი ბალიშის პირი და საბანის პირია. ანუ ეს არ ყოფილა რა. არ ატკინო რამე. როზე ჩამოდი? გამოდი, მე გამოვიყვან არ ატკინო. გამოდი აქ. გამოდი. დროზე. მე მიხურე კარგი. კატა. აი ეს. კარგად შევიდა კატა და მე კრუნჩხვებს ჩავა და იდო. აი, ესეც მეორე. 30 ლარი ღირდა თითო. ორი ცალი ვიყიდე ბავშვების საწოლებისთვის ვიყიდე ესე. აი ეს. ვსო. მორჩა. მორჩა და გათავდა. ესე შემინახოთ. ახლა აფთიაქში უნდა წავიდე. ჩემი წამალი გამითავდა. გიგების წამალი. აი ესე. <laughs>